მოშვებას. Თბილისის ახალ მერს 2 აგვისტოდან როგორც ჩანს ბევრი საქმე ელოდება. Ერთ-ერთი იმ ადამიანების პრეტენზია იქნება, რომლებიც დედაქალაქის ძველუბნებში მრავალსართულიანი კორპუსების მშენებლობას აპროტესტებენ. ტიციან ტაბიძის ქუჩაზე დაწყებული მშენებლობის გამო 2009 წლიდან გაჩერებულია კუსტბის საბაგირო. დავით ნარმანია უკვე დაპირდა მომრჩეველს, რომ დაჩქარებული წესით გაცემული მშენებლობების ნებართვები გადაიხედება. Ეს ღილაკი 2009 წლიდან აღარ ფუნქციონირებს. საბაგიროს გამცილებლის ჯიხურში ჯერ კიდევ შემორჩენილია მგზავრობის წესები, მუშაობის განრიგი და საბაგიროს გამცილებლის მტურიანი სკამი. ჭავჭავაძის გამზირიდან კუსტბისკენ მიმავალი საბაგიროს გაჩერების მიზეზად სამშენებლო კომპანია GD Group-ის მიერ დაწყებულ მაღალსართულიანი კორპუსის მშენებლობას ასახელებენ. 2013 წლიდან ადგილობრივების საჩივრის საფუძველზე კომპანიამ მშენებლობა შეწყვიტა. იმ შემთხვევაში, თუ GD Group-ის მაღალსართულიანი კორპუსის შენება განახლდება, კუსტბისკენ მიმავალი ერთადერთი საბაგირო ფუნქციონირებას სამუდამოდ შეწყვეტს. Კუსტბის საბაგირო მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში გაიხსნა. მისი მთავარი დანიშნულება ქალაქის ცენტრთან უმოკლესი გზით დაკავშირება იყო. საბაგირო ცნობილმა ინჟინერმა ვახტანგ ლეჟავამ დააპროექტა. საბაგიროს კარი 2009 წლიდან დაკეტილია. ტიციან ტაბიძის ქუჩაზე ნომერ 124-ში მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობას GD Group-ი აწარმოებდა. თუმცა 2013 წელს ტაბიძის ქუჩის მცხოვრებლების მიერ სასამართლოში სარჩელის შეტანის შემდეგ სამუშაოები შეჩერდა. ხუნწელიების ოჯახში განგვიმარტეს, რომ ამ ქუჩაზე სამ სართულზე მაღალი სახლის მშენებლობა აკრძალულია. Პატარა ქუჩაზე, ტიციან ტაბიძის ქუჩაზე, როგორ შეიძლება გადაადგილდეს ფეხითაც კი აიმდენი მოსახლე, რაც აქ უნდა გადმოვიდეს. არავინ არ იგრძნობს კომფორტულად აქ თავს, თორე მე არ მაქვს იმ ცხოვრებლებზე ლაპარაკი და ჩემ თავზე მარტო. ამ ეტაპზე ტაბიძის ქუჩაზე მრავალფუნქციური სახლის მშენებლობა შეჩერებულია. 4-სართულიან შენობაში დარაჯი დაგხვდა, რომელმაც განგვიმარტა, რომ მშენებლობის განახლება ახლო მომავალში იგეგმება. არა მგონი იმ სიმაღლეზე ავიდეს, მაგრამ მაგი მაგდენი არა ვარ, მაგდენი იმაში არა ვარ ჩახედული. მე მგონი უფრო დააკლებენ ერთ სართულს. სამივე ინსტანციაში გაიარა სასამართლოში და აიმარჯვეს. იმ შემთხვევაში, თუ ტაბიძის 124-ში მშენებლობა განახლდება, საბაგირო ფუნქციონირებას ვეღარ შეძლებს. ან 7-სართულიანი სახლი კონდოლების ალყაში მოექცევა. ტაბიძის ქუჩაზე კიდევ არაერთი მრავალსართულიანი სახლი შენდება. ქუჩის მოსახლეობა მათ მშენებლობასაც აპროტესტებს. ვსპობთ ერთ სახლს იმ ქალაქის, რომელიც არის 1500 წლის. როცა ქალაქში ჩამოდიან სტუმრები, მე მინდა ჩვენი თბილისი მოვაწონო, თელეგული და სული ვცდილობ ამას. მაგრამ სამწუხაროდ, რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო ნაკლები და ნაკლები რჩება ადგილი, რითი შემიძლია მე დავარწმუნო, რომ ჩვენი ქალაქი არის საუკეთესო. მაღალსართულიანი სახლების მშენებლობის ნებართვებს ქალაქ თბილისის არქიტექტურული სამსახური გასცემს. დედაქალაქის ახალი მერის განმარტებით დაჩქარებული წესით გაცემული ნებართვები გადაიხედება. არქიტექტორი ცირა ელისაშვილი ვიწრო ქუჩებზე მაღალსართულიანი სახლების მშენებლობის წინააღმდეგია. წინა წლებში კანონი მოირგეს საკუთარი სურვილების შესაბამისად. ამდენად შეიძლება ასეთი მშენებლობა არ იყოს ეგრეთ წოდებული უკანონო, მაგრამ სრულად მიუღებელი იყოს ქალაქისათვის. ამ შემთხვევაში ქალაქის ახალმა ხელისუფლებამ, საკრებულომაც და მერიამაც უნდა მიიღონ პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც უნდა ეფუძნებოდეს ქალაქის ინტერესს. GD Group-ში სატელევიზიო კომენტარისგან თავს იკავებენ, თუმცა პირადი საუბრისას აცხადებენ, რომ შენებლობა სასამართლოს ნებართვის გარეშე არ განახლდება. შესაძლოა პროექტში ცვლილებაც შევიდეს და 7-ის ნაცვლად 6-სართულიანი კორპუსი აშენდეს. კომპანიაში ასევე განგვიმარტეს, რომ შენებლობა ყველა კანონის დაცვით და თბილისის მერიის ნებართვით დაიწყო. დედაქალაქის მერიაში მრავალსართულიანი სახლის მშენებლობაზე და კუსტბის საბაგიროს გაჩერებაზე კომენტარს არ აკეთებს.